გამარჯობა, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ JCB-ს ბრენდის ექსკავატორ ნამტვირთველზე, რომელიც არის მსოფლიოში ყველაზე გაყიდვადი და მოთხოვნადი მოდელი JCB 3CX-ი. Როგორი უნდა იყოს იდეალური ექსკავატორ ნამტვირთველი? Ის უნდა იყოს ეკონომიური, ეფექტური და გამძლე. Სწორედ ამან განაპირობა მისი წარმატება და ის ფაქტი, რომ მსოფლიო მასშტაბით 750.000 წელი ერთეული არის გაყიდული. Ახლა კი ვისაუბროთ ტექნიკურ მახასიათებლებზე. Ძრავი წარმოებულია უშუალოდ JCB-ს მიერ. Ეს კი სხვა აგრეგატებთან ერთად ტანდემში მუშაობის იდეალური წინაპირობაა. Საწვავი სისტემა აღჭურვილია მექანიკურად მართვადი ინჟექტორებით. Ეს გვიცავს საწვავი სისტემის დაზიანებისაგან, თუ მასში დაბალი ხარისხის საწვავი აღმოჩნდება. Მაღალტექნოლოგიური ჰიდრავლიკური სისტემა ძრავის ბრუნების შესაბამისად აკონტროლებს ჰიდრავლიკური ნაკადების დინებას, ეს კი განაპირობებს ეფექტურობას და ეკონომიურობას. Ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მართვა ხდება ბერკეტებით მართვის შემთხვევაში კი ყველაფერი უფრო მარტივია, რაც შემდეგ შეფერხებებს თავიდან გვაცილებს. Კაბინას გააჩნია თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი უსაფრთხოების სისტემები, ROPS, FOPS სერტიფიკატების შესაბამისად. Ასევე ოპერატორისათვის განკუთვნილი სივრცე არის მაქსიმალურად მოცულობით. Მოდელი მრავალფუნქციურია, ასრულებს საექსკავაციო, დასატვირთ, ასევე ბულდოზერის, ჩანგლიანი დამტვირთველის და ბევრ სხვა ფუნქციას. Სხვადასხვა თავსებადი დამატებითი მოწყობილობების საშუალებით. შესაძლებელია ბურღის, ფრეზის, ჩანგლების, თოვლის საწმენდის და სხვა დეტალების დამაგრება. JCB 3CX-ის სიცხის ტევადობა 1 მეტრ კუბია, ხოლო თხრის მაქსიმალური სიღრმე 5.91 მეტრი. JCB-ს ერთ-ერთი განსაკუთრებული უპირატესობაა GPS მონიტორინგის ინტეგრირებული სისტემა LiveLink-ი. Ეს არის პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც ტექნიკის მფლობელებს საშუალებას აძლევს დისტანციურად აკონტროლონ და მართონ მანქანები. JCB-ს ბრენდის ექსკავატორ ნამტვირთველები გამოირჩევიან დაბალი სერვისის ღირებულებით და შესაბამისად მათი ფლობის ხარჯი არის ნაკლები კონკურენტებთან შედარებით. საქართველოს მასშტაბით სერვის ცენტრებში მოგემსახურებიან კვალიფიციური და გადამზადებული კადრები, ხოლო სერვის ჯგუფები ადგილზე თქვენ სამუშაო ობიექტზე გადაჭრიან ნებისმიერ პრობლემას.